ეროვნულ ბიბლიოთეკაში დღეს ფილიპინელი ფოტოგრაფის და ფოტომანიპულატორის მაიკლ ვინსენტ მანალოს პერსონალური გამოფენა იხსნება. Imaginarium, ასე ქვია გამოფენას, რომელიც სიურრეალისტური თემებითაა წარმოდგენილი. ავტორის წარმოსახვითი მოგონებები, ნოსტალგია, მელანქოლია, სიზმრები ამ ყველაფერს დამთვალიერებელი როგორც ფოტოების, ასევე ინსტალაციების საშუალებით იხილავს. გამოფენა დღეს 18 საათზე გაიხსნება და ორი დღის განმავლობაში გაგრძელდება. ხვალ კი ფოტოგრაფთან შეხვედრა და დისკუსიაც გაიმართება. გამოფენისთვის თემატურად შეირჩა კონცეფციის მიხედვით 50-მდე ნამუშევარი. საინტერესოა ის ფაქტი, რომ არის ერთ-ერთი სიახლე, ასე ვთქვათ, ხდება გაცოცხლება ერთ-ერთი ნამუშევრისა, რომელიც არის წარმოდგენილი პატარა ოთახის სახით, რომელიც იქნება ჩვენი ქართველი დამთვალიერებლებისთვის სიახლე და ვფიქრობ, საკმაოდ საინტერესო უნდა იყოს. I came here in Georgia last. მიხარია, რომ საქართველოში კიდევ ვმართავ ჩემს გამოფენას. ორი წელი აქ ვიმყოფები და ეს ჩემი რიგით მესამე პერსონალური გამოფენაა. აქ წარმოდგენილი ყველა სურათი მთელი ჩემი ნამუშევრების კონცეფციას ასახავს. იმედი მაქვს, რომ დამთვალიერებელი სწორად აღიქვამს ნამუშევრებს და კმაყოფილი დარჩება. And her.